მოგეს სამებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესნზე მივარმიშო. დადღეს მე თქვენ გასწავლით თუ როგორ უნდა შექმნათ რამოდენიმე პიროვნებასთან ერთდროულად სასაუბრო ერთი ჩათი Facebook-ზე, რა თქმა უნდა, და ეს ეხება ასე ვთქვათ Facebook-ის ვიდეო გაკვეთილების კურს. ამისათვის გადავდივართ მეგობრებო, ასე ვთქვათ, ნებისმიერ ბრაუზერში, შემდგომ საიტზე facebook.com. ამის შემდგომ გავდივართ ავტორიზაციას და გადავდივართ ჩვენს ასე ვთქვათ ძირითად პროფილზე. ამის შემდგომ აი აქ ქვემოთ მეგობრებო, სადაც ხედავთ ორი ადამიანის ასე ვთქვათ ლოგოს, რომელსაც ახლად აწერია create new group, ვაწვევით მას. ამის შემდგომ ვირჩევთ ჩვენს მეგობარს და სხვა მეგობრებსაც, რა თქმა უნდა, თუ სიაში გვყავს. Ну, ამ შემთხვევაში მე მხოლოდ ერთი პიროვნება მყავს დამატებული და მაგალითად დავამატებ იგივე ჩემ თავს. ესეც ასე მეგობრებო და დავაჭერით create. ამის შემდგომ აქ შეიქმნება სასაუბრო ჯგუფი მეგობრებო, სადაც გაწევრიანებულები იქნებიან ორი პიროვნებები, ასე ვთქვათ. მე და ასე ვთქვათ ის მეგობარი, რომელიც დავიმატე, ან რამოდენიმე მეგობარი, ამას არ აქვს მნიშვნელობა. სადაც შეგიძლიათ გააგზავნოთ SMS-ი, რომელსაც ყველა ნახავს და ყველა მეგობარი შეძლებს ერთ სასაუბრო ჩატში ისაუბროთ ისე, რომ არ იყოს ასე ვთქვათ გამოყენებული სხვადასხვა ბევრი ფანჯარა და ამ ერთ სასაუბრო ჩატში შეგიძლიათ სხვადასხვა მეგობართან მეგობრებო გაუზიაროთ აზრი ერთმანეთს და ასე ვთქვათ ისაუბროთ იმ ფაქტზე, რომლის შესახებაც ყველას გაქვთ ინფორმაცია. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რაც თქვენთვის უნდა დამესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში, ან მომწერეთ Skype-ში. Mishu 1207.